აფხაზეთიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა გასვლითი პროფილაქტიკური სამედიცინო გასინჯვების პროგრამის ფარგლებში ხონსა და წყალტუბოში მცხოვრები დევნილებისთვის უფასო სამედიცინო გამოკვლევები ჩატარდა. სამედიცინო აქცია აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობისა და ჯანმრთელობის დაცვის სამინისტროს ორგანიზებით გაიმართა. გამოკვლევები ორი დღის განმავლობაში მიმდინარეობდა და მასში მონაწილეობდნენ წამყვანი კლინიკების სპეციალისტები. ბენეფიციარებმა მიიღეს კარდიოლოგის, ეხოსკოპისტის, ქირურგის, თერაპევტის, ნევროლოგის, ონკოლოგის, ენდოკრინოლოგის, ოფთალმოლოგისა და დერმატოლოგის მომსახურება. ჩატარდა სკრინინგ ტესტები ცეჰეპატიტზე. ჩვენი ჩართულობა გამოიხატა ცეჰეპატიტის სკრინინგის განხორციელებით. ეს პროგრამა უკვე 2015 წლიდან ხორციელდება საქართველოს მთელს ტერიტორიაზე და ამ ორი დღის განმავლობაში უკვე აქტიურად ვიმუშავებთ აფხაზეთის ჯანდაცვის სამინისტროსთან ერთობლივად სკრინინგის ღონისძიების კუთხით. სულ ამ ორი დღის განმავლობაში საკმაოდ დიდი იყო აქტივობა ხალხის მხრიდანაც, 153 პიროვნება იქნა გამოკვლეული, გვაქვს რაღაც 10%-ამდე მაჩვენებელი ცეჰეპატიტის დადებითი ეს შემთხვევების ეს მეტად მნიშვნელოვანია, რამოთუ ყველა ეს ადამიანი, რომელიც გამოვავლინეთ, გადამისამართებული იქნება უკვე სამკურნალო პროგრამაში, სადაც უფასოდ მათ შეეძლებათ, რომ ჩაიტარონ მკურნალობა და განთავისუფლდნენ ამ მძიმე დაავადებისაგან. ეს თითქმის ტრადიციად იქცა, იმიტომ რომ დღეს ჩვენი მეხუთე გასვლა, ორი იყო წყნეთში, იყო ბოლნისში, გუშინ ვიყავით ხონში და დღეს ვარ წყალტუბოში. ერთ-ერთი შესანიშნავი ღონისძიება იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ნაადრევად გამოვლენებას ვახდენთ ისეთი დაავადებებისა, რომელიც სამწუხაროდ შემდეგ შეიძლება შორსწასულ ფორმებში აღმოგვეჩინა და ამის პროფილაქტიკაც ხდება, გამოვლენება ხდება დაავადებულების და მათი შემდგომი დაკვალიანება მკურნალობაში. რა თქმა უნდა, ამაში პირველი ლომისტილი აფხაზეთის ჯანმრთელობის დაცვის სამინისტროს ეკუთვნის, მაგრამ ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ გვერდში ამოუდგეთ, შემდგომშიც გავაგრძელებთ ამ ურთიერთობას. სამწუხაროდ საკმაოდ მაღალი პროცენტი გამოვლენება ხდება დაავადებებისა. მადლობა, ბევრჯერ მიმიღია მონაწილეობა ამ გასინჯვებში და ჩვენც კმაყოფილი ვართ ძალიან. სამედიცინო გამოკვლევების პარალელურად დევნილებს უფასოდ დაურიგდათ სხვადასხვა დანიშნულების მედიკამენტი. სამედიცინო აქციას აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის, ავტონომიური რესპუბლიკის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს, იმერეთის რეგიონში აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის წარმომადგენლობისა და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები ესწრებოდნენ.